არ არის საჭირო ბევრი რამ იცოდე იმისათვის, რომ ცვლილებები მოახდინო უფლის სახელის გულისათვის. მაგრამ რამდენიმე დიდებული რამის ცოდნა ნამდვილად გჭირდება, რისთვისაც ღირს სიცოცხლე და სიკვდილი. ადამიანები, რომლებსაც ქვეყნიერების შეცვლა შეუძლიათ, დახელოვნებულნი როდი არიან ამა თუ იმ სფეროში. თუ გსურს, რომ თქვენს ცხოვრებას მნიშვნელობა ჰქონდეს, არ არის აუცილებელი ჰქონდეთ ინტელექტის მაღალი კოეფიციენტი, ან ემოციური ინტელექტის ასევე მაღალი კოეფიციენტი. არ არის აუცილებელი იყო ძალიან ჭკვიანი, კარგი წარმომავლობის, კარგი გარეგნობის, დამთავრებული ჰქონდეს პრესტიჟული სასწავლებელი. მხოლოდ რამდენიმე ძირითადი, მარტივი, დიდებული, წყინვალე, თვალნათელი, უცვლელი და მარადიული საკითხის ცოდნა გჭირდება, რომელთათვისაც მზად იქნები საკუთარი სიცოცხლეც კი გაიღო მსხვერპლად. ამ შემთხვევაში ამ ხალხში მყოფი ნებისმიერი ადამიანი შეძლებს დიდი ცვლილების გამოწვევას, რადგან ამას აკეთებს არა თავად ადამიანი, არამედ მასში მყოფი უფლის სული. სამწუხარო ისაა, რომ ამ ხალხში ათასობით ადამიანია, ვისაც არ სურს, რომ თავისი სიცოცხლე სასიკეთო ცვლილებათა მოსახდენად გამოიყენოთ. შენ მხოლოდ ის გინდა, რომ გარშემო მყოფ ადამიანთა მოწონება და კეთილგანწყობა დაიმსახურო. შესაძლოა გინდა, რომ დაამთავრო სასწავლებელი, იშოვო კარგი სამსახური, შეხვდე ცხოვრების თანამგზავრს, იყიდო კარგი სახლი, კარგი მანქანა, იმოგზაურო შვებულებისას, ჯანმრთელად დაბერდე, პენსიაზე ხალისით გახვიდე, ადვილი სიკვდილით მოკვდე და იცოდე, რომ ჯოჯოხეთი არ არსებობს. აი სულ ესაა, რაც გინდა. არც გაღელვებს, აქვს თუ არა რაიმე მნიშვნელობა ამ ქვეყნად შენ მიერ გატარებულ ცხოვრებას მარადისობისათვის. ეს ტრაგედია, ეს ცხოვრებისეული ტრაგედია. დაახლოებით სამი კვირის წინ ეკლესიაში ერთი ამბავი გავიგეთ. რუბი ელაიასი და ლაურა ედვარდსი დაიღუპნენ კამერუნში. რუბი ელაიასი, რომელიც 80 წელს იყო გადაცილებული, ოჯახი არ ყოლია. ის ექთანი იყო და მთელი თავისი ცხოვრება ერთ რამეს მიუძღვნა. იესო ქრისტეს სახელის ქადაგებას ღარიბთა და სნეულთა შორის, მსოფლიოს ყველაზე გაჭირვებულ ადგილებში, სადაც არც სმენიათ ქრისტეს შესახებ. ლაურა ედვარდსი, მედიცინის დოქტორი, რომელიც 80 წელს იყო მიტანებული, ის რუბისთან ერთად შრომობდა და სოფლიდან სოფელში დადიოდა კამერუნში. მათ მუხრუჭებმა უმტყუნეს, კლდიდან გადაცვივდნენ და მყისიერად დაიღუპნენ. მე ვკითხე ჩემს მრევლს, ეს ტრაგედიაა? ოთხმოცი წლის ასაკში ორი ქალი, რომელთა ცხოვრება ერთი დიას ეძღვნებოდა, რათა იესო ქრისტე განდიდებული იყო ღარიბთა და სნეულთა შორის მსოფლიოს ყველაზე გაჭირვებულ ადგილებში. 20 წლის გასვლის შემდეგ, როცა ისინი ასაკის გამო ცხოვრებამ გარიყა უფერული ყოველდღიურობისათვის, იმ 20 წლის შემდეგ, რომელიც მათ უფლის მსახურებას მიუძღვნეს, ისინი მარადისობაში წავიდნენ. ეს ტრაგედიაა? ვიკითხე მე. ეს არ არის ტრაგედია. მე წაგიკითხავთ იმას, რაც ნამდვილად ტრაგედიაა. ერთი პატარა სტატია მოქვს მოტანილი ჟურნალიდან Reader's Digest-ი. სტატიის სათაურია: ახლავე დაიწყე პენსიაზე გასვლა. 1998 წლის თებერვალი, 5 წლის წინ ბობმა და პენიმ არჩიეს ადრე გასულიყვნენ პენსიაზე.
როცა ბობი 49 წლის იყო, ხოლო პენი 51-ის. ახლა ისინი ფლორიდაში, პუნტა გორდაში ცხოვრობენ, სადაც ისინი გამუდმებით დაცურავენ თავიანთი პატარა იახტით, თამაშობენ სოფტბოლს და ნიჟარებს აგროვებენ. აი ეს არის ტრაგედია. ეს არის ტრაგედია და ამ ქვეყანაში ბევრი ადამიანია, რომლებიც მილიონობით დოლარს ხარჯავენ იმისათვის, რომ ამაზე წამოეგოთ. 20 წუთი მაქვს იმისათვის, რომ ვისაუბრო და მინდა გთხოვოთ, გემუდაროთ, რომ არ წამოეგოთ ამ ანკესზე. არ იყიდოთ ეს ოცნება, არ გჭირდებათ ამერიკული ოცნება. კარგი სახლი, კარგი მანქანა, კარგი სამსახური, კარგი ოჯახი, კარგი სიბერე, ნიჟარების შეგროვება. თქვენი ცხოვრების წიგნის უკანასკნელი თავი, მანამ სანამ სამყარო შემოქმედის წინაშე წარდგებით, რათა ანგარიში ჩააბაროთ იმაზე, რაც გაგიკეთებიათ. აი უფალო ჩემი ნიჟარების კოლექცია. შეხედე უფალო ჩემი ნიჟარების კოლექცია. კარგი სათამაშო ჯოხი მაქვს და შეხედე ასევე ჩემს იახტასაც. ღმერთო, შეხედე ჩემს პატარა იახტას, ღმერთო. ღმერთო. შეხედე ჩემს პატარა იახტას. მიბაძეთ რუბის და ლაურას. ნუ გაფლანგავთ თქვენს ცხოვრებას. ნუ გაფლანგავთ. ჩვენ სახლში სამზარეულოს კედელზე, სადაც 6 წლიდან ვიზრდებოდი, ეკიდა პატარა ფირფიტა, რომელიც ახლა ჩემს მისაღებო თახში კიდია კედელზე. მასზე ეწერა: ერთი სიცოცხლე გაქვს მხოლოდ, რომელიც მალე წარსულად იქცევა, და რაც გაგიკეთებია ქრისტესთვის, მარადიული მხოლოდ ის იქნება.